Dres, mengoni cartul documentul kinematografiei, nișnelovani movlenda mohta. Sheikhna zjuli mitis aseti filmi. Me ormozdati celtzadia mushov kinematografiei da gakhlavar profesori kinosa da teatris institutis. Aseti filmi sakartveloshi ar minakhia. Aseti cartuli muhtit gaketebuli surati me ar minakhia. Da maotseps is rom adamianebs romsats ganatlebulebi ki arian qvela. Magram, academiuri, kino, განათლება მათ არ მიურია და ჩემ ხელში ექვსმა თაობამ გაიარა საქართველოში და კიდე რამოდენმე თაობამ რუსეთში, სადაც მე დავამთავრე და გერმანიაშიდაც მუშაობდი. Მე ასეთი მუხტი, ქართული მუხტი, ეროვნული მუხტი არც ერთ ფილმში არ მინახე. Არის კარგი ფილმები, დღესაც არის ახალგაზრდობა საინტერესო, მაგრამ აი ეს სულიერი ძალა, რომელიც ამ ოთხმა ადამიანმა ჩადო ამ ფილმში, რომელსაც ქვია მიწის ჯული, მე არ მინახია არასოდეს. ცრემლის გარეშე მე სამჯერ უყურე და დღეს უყურა ჩვენმა პატრიარქმა და ჩვენმა ფართე საზოგადოებამ, ჩვენგან დიდად პატივცემულმა ხალხმა და ცრემლის გარეშე ვერავინ ვერ უყურა, მეც კი ვერ უყურე, მე სამჯერ უყურებდი ამ ფილმს. გაჩნდა ახალი სტუდია, გაერთიანება, რომელსაც ქვია გუთანი. Magram ak iseti potentsiuri zala aris am ახალგაზრდობაში, am ახალგაზრდა ბიჭებში, რომელიც მე ვარ მთავარი კონსულტანტი, მე ვიქნები მის გვერდ, მათ გვერდზე, გვერდით და მე ვეცდები, რომ აი ეს პოტენცია მაქსიმალურად, ასე ვთქვათ, გამოაშკარავონ აი ამ პატარა ჯგუფმა, რომელსაც ქვია ჯერჯერობით გაერთიანება გუთანი, მაგრამ ეს გადაიქცევა ძლიერ სტუდიად, რომელსაც გაერთიანება გუთანი. Თვითონ ეს ბიჭები მიწიდან არიან მოსული. Აი თქვათ, იგივე ლექსო, რომელიც სასაულს აკეთებს, გელაშვილი, რომელიც იღებს მოვლენით ფილმს, ეს არის ურთულესი ჟანრი დოკუმენტური ფილმის, იღებს საოცრად, ბუნებრივად, არაჩვეულებრივად ინტერვიუებს, თვითონ ახმოვადებს ამ ფილმს. Თვითონ წერს ტექსტს და წყინვალეთ ახმოვანებს წყინვალე ინტონაციით. Გასაკვირველია მუსიკალური გაფორმებაც მისია და ასეთი ერთპიროვნული ავტორობა ძალიან იშვიათია. Მე თვითონ ჩემი ფილმების ხშირად სცენარის ავტორიცა ვარ, ოპერატორიც, რეჟისორიც და ხშირად მუსიკალური გაფორმებული. ამიტომ რაღაცა უფლება მაქვს შევაფასო ამ ფილმის წყინვალე, ასე ვთქვათ, კომპონენტები მთელი ფილმის.